დღეს გვაქვს დაგეგმილი არაჩვეულებრივი საგარეო აქტივობა, ეს არის კლდეზე ცოცვა. აბა გიორგი, ძალიან მოკლედ რომ გითხრა, რას ვაპირებთ? ვცდით აი ჯერ პირველ მონაკვეთამდე ის რო სიმაღლის შიში გადალახონ, ფიქრო, იპოვო სწორი გზა, იპოვო გამოსავალი და სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება. ერთი სიტყვით განწყობა. ძალიან ამაღელვებელი. ეს ორი სიტყვა იყო. კლდესავით ამაღლებული განწყობა. ვა! გეტყვით იმას, რომ არასწორი ფეხსაცმელი მაცვია. მთავარია უსმინო ინსტრუქტორს ამ ეტაპზე და შენი თავის ლიდერი იყო შენ თვითონ. შიშთან გადავწყვიტე ბრძოლა. ძალიან მაგარი შეგრძნება იყო ნამდვილად. ნებისყოფის უსერიოზულესი გამოცდა და ძალიან მარტივი ყოფილა. ძალიან ინფორმატიული, ძალიან მაინსპირირებელი. ეს იყო ძალიან კარგად დაბალანსებული გონებრივი ფიზიკური აქტივობა.